Მოკლედ შაბათია, ტრადიციულად რაზე ვლაპარაკობ? მთვარეზე, მზეზე, ვარსკვლავებზე, ჰოროსკოპებზე და მზისასაც და მთვარისასაც და ვარსკვლავებისასაც ვინ მოყვება მიხეილ ზაგარელზე? ხო, უკეთესად და საუკეთესოდ მოკლედ მიხეილ ზაგარელის დრო მოვიდა, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენთან და მაყურებელთან ერთად ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრები ქართველები და არა მხოლოდ ქართველები უსმენენ. იმედის საშუალებით. სადაც 9-ზე. Ძალიან კარგი პირველ რიგში განწყობა. დადებითი, რაც შეიძლება პოზიტიური, რომ ყველაფერმა კარგად გაიაროს. ეს არის აუცილებელი. შემოკარგებო რა ტენდენციები გველოდება ჩვენ გვაქვს. მოდი ასე ვთქვათ, რა ამ პერიოდში ბოლო რთული კვირა. შემდეგ კვირა გაცილებით უკეთესია. ყველას მინდა უთხრა ეს აბსოლუტურად ყველა ნიშანს ეხება, განსაკუთრებული ყურადღება ოთარს და მშვილდოსნებს კიდევ ერთხელ. ესე იგი, შარეს გამინდა. კვირა ცოტა რთულია. ძიმია, კოსმიური შტორმი გრძელდება. თქვენ ხედავთ გარეთაც როგორი აგრესია საზოგადოებაში და ეს აგრესია შემთხვევითი არ არის. მზის გასვლა მარსის და მერკურის ისეთ აგრესიულ ნიშანში, როგორც მორიელია, ხშირად ქმნის ამდაგვარ აგრესიას. ეხლა პირველში ამ კვირაში რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ხუთი გვაქვს შემოკარგებო გეომაგიტური დღე. ბევრია ერთი კვირისთვის. დღეს ხვალ ხუთ შაბათს, პარასკევს და კვირას. ესე იგი, რას ნიშნავს? წნევის ცვალებადობა მაღალი. აუცილებლად თუ გაქვს დისკომფორტი, თავის ტკივილი, რაღაცა უგონებობა და ასე შემდგომ, აუცილებლად წნევა გავიზომოთ და შესაბამისი ზომები მივიღოთ. ან ყავა თუ დაბალია, ან თუ მაღალია, შესაბამისი წამალი, ხო? რათა დავარეგულიროთ და შვიდად გავიაროთ ეს დღე და ცოტა მეტად დავისვენოთ ამ დღეებში. ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა რა გვაქვს? ხო, კიდე არ დამავიწყდეს. ამ კვირაში მაღალია მოტყუების თელობა. არასტორი ინფორმაციის მიღების თელობა, ამიტომ არავის არ დაუჯერო და ყველაფერი გადაამოწმეთ. ხელშეკრულებას თუ დებთ, ყველა პუნქტს გადახედეთ განსაკუთრებით. უპასუხისგებლობა პარტნიორების მხრიდან მაღალია. ესეც გაითვალისწინეთ, ამიტომ მარტო მათი მეძე ნუ იქნებით. ამას მეკეთეთ ყურადღება და განსაკუთრებული ყურადღება ელექტროგაყვანილობებთან. მიმართებაში მოკლე ჩარტვის ალბათობა მაღალია. ესეც გახსოვდეთ. და ეხლა მთავარი მოვლენა ამ კვირისა რა არის? პარასკევი დღე, 19 ნოემბერი. აქ ჩვენ გვაქვს ჯერ სავსე მთვარეობა და იქ ქვემოს მოყვება მთვარის დამნელება. მთვარის დამნელება ეს უკვე მძიმე ენერგეტიკული დღეა, შემოკარგება რომელიც უბისას მზე და მთვარე ურთიერთწინააღმდეგობაშია. მორიელი კუროს ზოდიაქალურ ღერძზე ხდება ეს ამბავი და შესაბამისად ავტარიების ტრავმების, აქტიური კონფლიქტების, მოდი ასე ვთქვათ, აგრესიის, ზოგიერთ შემთხვევაში დეპრესიის გამოვლენის ტენდენცია ადამიანებში მატულობს, ხო? არაფერი ახალი მნიშვნელოვანი აქ არ დაგვიგებთ. არ დავიწყოთ პარასკევი უნდა გავეროთ ხილად. რას ნიშნავს ესეთი დღე? ნიშნავს იმას, რომ კოსმოსი ჩვენ გვისიგნალებს. აბა, გიწყობთ გამოცდას. სიმშვიდეზე, დიპლომატიაზე, თავდაჭერაზე, მოთმინებაზე, ყურადღება ჯანმრთელობას მეტი და ამ პერიოდში, ესე იგი მაქსიმალურად ხილად გავეროთ 19 რიცხვი. იმიტომ რომ თუ მას ვერ გავეულით ხილად, მერე გვექნება მეტი სირთულეები და კიდევ საჩვენებით ახლა ჩვენ უკვე დღეიდან შევედით გველმჭერის ნიშანში, ძალიან მნიშვნელოვანში. ეს არის თანავარსკვლავედი, ხასუსო არაზოდიაქო, როგორც ზოგიერთს უნდოდა ამის გამოცხადება, არა, ეს არის თანავარსკვლავედი. მზე გადის გველმჭერს, ტრადიციულად ორი კვირა გრძელდება ეს ამბავი, რაც ნიშნავს რას? როგორ გავიარეთ იანვრიდან პერიოდი აქამდე? ხელი შეუწყოთ საკუთარი თავის სულიერებული სურს და თუ შეუშალეთ მას, განვითარდით თუ დავქვეითდით. ამის და მიხედვით თუ განვითარდით, ამ ორ კვირაში მივიღებთ საჩუქრებს კოსმოსიდან, შეიძლება ხელშეკრულება დაიდო, შეიძლება საინტერესო ადამიანი გაიცნოს, შეიძლება ფინანსური მოგებაც ნახოთ, მაგრამ თუ არასწორედ მივდივართ, ვიჯებით. თუ გველა ძუა იყავი? აა, ესე იგი წამოვა მაშინ ავატყოფობები, ტრავმები, ავარიები, კონფლიქტები და ასე შემდგომ. დაждის ფოტოები ამშვა. აი, ეს ორი კვირა არის ლაკმუსის ქაღალდი ამისა ზუსტად. ეხლა უკვე სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები ზოდიაქოს ნიშნების და მიხედვით. დაიწყოთ პირველ ნიშნით ვერძი, ზოდიაქოს ნიშნით პირველი ცეცხლის თექის ნიშანი. ყველა ცეცხლის თექიას თხოვ სიმთხილეს, ბოლო კვირა გაქვთ რთული. მოდი ასე ვთქვათ, ხო, ენერგოტონუსი თქვენი დავალია, ამიტომ ნუ გადაიტვირთებით, ნუ გადაიღლებით, ეცადეთ ხალხის მასას და ნაკლები ურთიერთობა ჰქონდეთ. აა, მეუბნები არჯერეთ, აი, როგორ მომიკითხეს ნახეთ, რო გავცივდი, გველა ძუაზე გაეცინეთ ახლა. ეს სიყვარულისგან მოსდით, მეუბნები. ვიცი, ვიცი, ახლა სხვა მომენტია.
Да, хотим каргиво. Первое, что я говорю, акселеба, сразу партнер, лучше бы вистать за вами, ух ты, строгость, акселеба, все сам сахурщик, то мег тхот, максимум, это характер, ахали деби, ахали мишон, была пара, как бы, айскола перегада, вот это максимум, да, и цаут, кони сайдумба. Эхла, ну, гадков сайдумба, сраса перед, сад мы дихат, а как мы вигал, кола перегума, цаван, скоби гамма, гербет, кони сайдумба. Эхам тавария, ткань твизра, швидат гавия, вот это твули первый, да мы им задать, чем две користи. Ройца звуком зе, когда и нас клеп шилдосный зодиак, ущит, ткань твиз муна тесаве цецклисты кеши, а гиз гиз деба цецкли, а гиз гиз деба тква энергия, да их блияну ба. Эхара чехеба куро, скуро, карга, ну, ставцы энергетикулат активуры, энергиули, инициативы, они, а шарми, они, а креативули, а шемо, комедия, кивот, оно, пинас урокот, хитач, чеулет, армате, без вяхциоз, тане карги периоды, как мы с партнером, вот это бы скутхи, да партнеры, тано дго мазам, что они там период чим магра, а как сказал, что это не бывает, бог, ты там это тано робите на рабовел шия, но то сказал, что это не бывает, а усилят кунист армате был нечто бы тусацкий, рашия, сказал, что это не бывает. Первый, мурдет максимум рад камат, камат и шелба гадай зардо сарозул комплект, СР, так тавда чирак мартив, да меоре, схвастну дай зулет, как это сисацкое гида, тан, Ат улобст кренши претензию луба. Мутхуни сунари с кой бисадми. Рачел вега хтеса паскора экция бисмизази. Ту ан тенденция вз. Гверца улит. Машин периоды гекнебат колохрю карги да саскету. Рачел бат купепс. Аяк цота скуанерат гуак ситуациям. Тавари урат губа джамтелбус. Клантелбис дакуэйтабис энергетикис дакуэйтабис да иммунитетис дакуэйтабис магали албатоба. И висак эхла инфекцию урдаудов из квалз магали албатоба эхла акт купепс да пшилдоснапс. Тором мат иммунитети ари квалз дабалит лизган малубаш. А вот там, чем карги, вот такой уровень выхода на активы, не что вида, гижда, бит саз годой, базы, маграмма, я хату, так не будет вино, это спира майс. То есть мы это дабали, а за надо было челеба, мог ты с инфекцией, то дам свой организм, если кто-то сошел, либо бит за сусту донезе, да, а мы то. Эмоции урегали зен, баматло, сустра по батку, пепши матло, сколько перечка, либо тунда хлопцы, да, челеба, гамма и парус, рагаться тунда трой мани, шет стумба. Раз да узабов, все говорю, урти, а то без коллеги, то нахер звонили. Желеба, гахте, стапери, спирами, смизи, а мы то. Мы гирчевт англидаш, отрори сак мы бит, чем мы парут ар переграндиозуля, хали сариску ара, а чем таки куэри да, ну кэн нел нелат, кэн их зоб трой, мы тати сматулопс, он же бэсте баганцку бада их гуляну, бацану хэл шем шлели пакторы би сак мы шик нема гацлевит наклеби. Кирчхеби, кирчхеби дзан активуры, энергиулия, шармияния, мимзидуэлия, эрготонуси сак мод магалия, да углелия, шелба эсэ ткат интуиция, сак мод магалия, кэдэн гавнара шелба стори арчуэн сгагэ, тос магра ушли с хэлс ра, седвэти эмоцию руба, за эмоцию. Эхэ карги амхры магайтад, шэму кэндэ ютим шаубис кутхит эс эмоция гад мой вкэвада, шелба карги шедеврицки шейкнас магра. Шелебры уртятабэфи, шелба эсэ гос мистуиз дамагревели, рато, гула чукэбис моменты як диди. Да, из гула чука, из гамма и канем, из гирти, авантюристи, да, с откот, от гора, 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 Амаз гамоекенебс, кое-что эмоциазе, тамашепс, да гахарджина пфулс. Амхри, вигавит, курат гэбит, эс квира, ай ам хтвасадроси, тут кэн гайяр эпкилат, сын дахэдуа да араквайвит, ам цунэбэпс, хуам хри викнебат зален карги, да царвадэгур. Ломи, император Танишани, цопта укатэсубас игнубс, ам квири дам энерготолси нелнэлэ, ицкэпс гаунджубэсэбас, маграм. Джер Аравитари Ахали проектами, Ахали Хашегурли Беби, Араб Ништовани Малапараги Беби, то есть период Арис Карги. Хамеу не мяг, шед мегит хеби, ай ра, вир дав депт, Хашегурли Бас, да депт, Магремари Мушевс, Ани Сиарца Орогус Куэнгида, да гинда тиц валут мере, а потом Аргис. Че се вам сад твоит видет, Эрти Куира, Эрти Куир из мере, Игю е Хашегурли Беби, Игю Малапараги Беби, Кацлеви то като се цар мартеба. А ми том, эхла, цота метат, нуга даули, цаутар таус, кахто удетро ломе би сусте цартели ари гули зона, да пата проблема туаре пирда перут хаус мад гуз да шес вам што тоа змагале або тоа гуз се зарван системи да зиана би се традиција од ломе сак као обтхев дека кога гуз арави тарик амати мачори сакш шелба мем кој треба да сакат хабзе ски кондет се розули камати да усиауне ба одјах исте оре бта нате сај бта максима оре такти дипломати ак шелба да идзе во суртија да бада тура ме сакупат скоро проблема шејк на да ушет гаск да мили
შედათ მეუდექით. ესეც გულთან ძალიან უმიეთან. თამას თორე ესე შეიძლება გახდეს მე დამატებითი პრობლემის ფაქტორი. ცოტა ფრთხილად გავიარდეს სრული პერიოდი განსაკუთრებით 19 რიცხვი. შემდეგ ვერდა უკეთგან იგზნობ რომ გაცილებით უკეთ იგზნობ თავს და უკვე იღბლიანობას მოიმატებს. ქალწული აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, შრომის უნარიანი ერთ-ერთი საუკეთესო სხვათა შორის და ამიტომ შეიძლება ნებისმიერი თული საკითხი დავალოთ. ყველაფერს გააკეთებს კარგად, ბრწყინვალედ და იქნება პასუხისმგებლობის ძალიან მაღალი გზნობის მატარებელი. მაგრამ პრობლემა რა აქ ახლა ქალწულს? ის რაც საერთოდ არ ახასიათებს მაინდამაინც ზედმეტად ჯუტი. არავის მოსმენა არ უნდა აქ საერთოდ, თავის უნდა რომ გაატაროს და მეორე მოდით ასე ვთქვათ, ლომის სინდრომი აქვს. ანუ უნდა სხვაზე ბრძანებლობა. შეიძლება ასე ვთქვათ, ბრძანებული კილო გახდეს მიზეზი. მესამე დღეს მისუგეს ფრაზა დღეს. და აი ამ პრობლემამ შეიძლება ეჩინოს თავი, გინც სახში, გინც სამსახურში ტონს მიაქციეთ ყურადღება, ჩემო გარეგება ბრძანებული ტონი და ბრძანებული თქვენი მანერები შეიძლება გახდეს სერიოზული კომპლიმენტის საბაბი. სხვა მხრივ, პერიოდი ძალიან კარგია, თუ ამ ნეგატიურ წყალქვეშა დინებებს მიაქციეთ ყურადღებას და არ გამოვლენთ, იქნებით ძალიან წარმატებული ამ კვირის განმავლობაში. სასწორი, სასწორს თხო მაქსიმალურ სიფრთხილეს. აქ არავითარი ნუაყვები სხვათა რჩევებს. შეიძლება ეს რჩევები იყოს არასწორი და მე ამ რჩევა მოგიტანოთ პრობლემები მათ შორის ფინანსური კუთხით. მაქსიმალური დიპლომატია, თავდაჭერა, მოთმინება წინაპანზე. შემოქმედებით სფეროში გადაერთეთ. ოღონდ არა კოლექტიურ საქმიანობაში, არამედ ინდივიდუალურ საქმიანობაში. იმიტომ რომ თქვენი დავალია, ანუ კონფრონტაციის ალბათობა და ავადმყოფობის ან გაცივების ალბათობა მაღალი გაქვთ. ამიტომ მოვერდოთ აქ აძერმთად ხალხის მასას, იპოვეთ თქვენი კუთხე კუნჭული, რაღაც თქვენთვის სასწაულო საქმე გააკეთეთ და ის რაც აუცილებელია სამსახურში ვალდებულებების შესრულება, ეს უნდა გააკეთოს ყველაფერი კარგად. მაშინ პერიოდი იქნება 7. სხვანაირად დაიძაბება სიტუაცია და შეიძლება აღმოჩნდეთ კონფრონტაციის ფერხულში. შემდეგ კი რა თქვენთვის ასე უკეთესია, ამიტომ ეს კი რა ცოტა მოთმინები თავდაჭერად გავიაროთ. ვინ არის ყველაზე წარმატებული? მორიელი. ოჰო, ეხლა მათი დროა. მორიელს ეხლა შეუძლია გაისროვოს, რომ ეთქვა ყველაზე მნიშვნელოვანი იდეები, პროექტები აი ამ პერიოდში. ოღონდ 19 რიცხვის გამოკლებით მათაც ვაფრთხილებ. 19-ში შეიძლება მათაც გაუჭირდეთ და შეცდომა დაუშვან. არა, ჯერ დრო აქვს. 4 დღეა კიდე. ხო, მაგრამ ენერგოტონუსი მაღალი, არნახულა, ძალიან აქტიურები, ძალიან ენერგიულები, ძალიან ინტუიციურები, ძალიან შარმიანები და მიმზიდველები. ახლა მორიელს ვეფერ გაჩერებს. კარგი ორგანიზატორული მონაცემები, ლიდერული თვისებები, ყველაფერი გამოსდით. ამიტომ კონტაქტები, შეხვედრები, ბოლაპარაკებები, მივლინებები, ყველაფერი წავა ძალიან კარგად. ოღონდ კიდე ერთხელ მინდა გთხოვოთ ერთი რამ. თქვენი მთავარი კრედო რა არის წარმატების ერთ-ერთი ფაქტორი ყველა სხვა თვისებებთან ერთად? საიდუმლოს დაცვა. მორიელმა ძალიან კარგად იცის. ესე ადვილად საიდუმლოს ვერ გათქვევინებთ. აი ეს ახლა იქნება წარმატების მომტანი. მაგრამ თქვენში ახლა ეს არის წყალქვეშა დინება რა. იმდენად კარგად გამოდის ყველაფერი, რომ გინდა ცოტა ითრავახოთ და წინდაწინ რაღაცა გათქვათ, რაც შეიძლება გახდეს მერე შეცდომის თულოს. ამას მე აქცევთ ყურადღებას. ჩემო კარგებო, ყველაზე მთხილა თქვენ. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს ფილოსტების მიმართ, ვიცი რომ ოპტიმისტები ხარ და ოპტიმისტვით ყოველთვის გადიხართ უხრთულეს პერიოდებს კარგად ცხოვრებისგან გაცხოვებით, მაგრამ მაინც მინდა გთხოვოთ, ეს არის ძუნებების, შეცდომების დაშვების, ეს არის ფავლი მტრების, ჭორების, ინტრიგების, კონკურენტული ბრძოლის თუ გინდა პერიოდი, რომლისთვისაც თქვენ ცდიან. თავდაჭერაზე, მოთმინებაზე, სიფრთხილეზე წინდა ხო არავითარი ზედმეტი ფინანსური ხარჯი ამ კვირაში. თუმცა მის თუნება შეიძლება იყოს, რატო ეს პერიოდი მას თუნებელი თქვენთვის? უნდა გაცნოთ რაღაცით. რაღაც საინტერესო უნდა მოიტანოს, ვიღაცა პიროვნება უნდა მოვიდეს, რომ რაღაც საინტერესოს გეტყვის, რომ გაცნოთ. იღავით ხილა, ჩვენჯერ გაზომ, ერთხელ გაჭერი. ამ პრინციპით იმოქმედეთ, თქვენი ინტუიციაც გამოიყენეთ და გაუთხილდეთ ჯანმრთელობას. იმიტომ რომ ენერგოტონუსი მაინც ახლა დავალი გაქვთ. ადვილი დაღლის, ტრავმულ ორიენტაციების ალბათობა მაღალია, ემოციური გაღიზიანების ალბათობა მაღალია, იმიტომ შეიძლება ადვილად შეხვიდეთ კონფლიქტში. ის რაც ყვადრო სასაცილოდ არ გაყუბათ, ახლა გაგაღიზიანებთ. ამიტომ მაქსიმალურად ფრთხილად, არავითარი ახალი საქმეები, ახლა არავითარი სერიოზული მოლაპარაკებები, გადაწყვეტილებები. ეს ყველაფერი შემდეგი კვირა, როცა მზე უკვე გადავა თქვენ ზოდიაქოში და გახდებით გაცილებით უფრო ენერგიულები, უფრო მეტად წარმატებულები. ახლა რაც შეგება ხისკას აქ გაურებული პერიოდია. ერთის ხრი ჯანმრთელობა მდგრადია, შრომის უნარიანი ნებისკოპიანია, მომთმენია, გარკვეული წარმატების შანსები უდავოდ აქვს, მაგრამ წყალქვეშა დინება რაშია. მატულობს სიჯულდა და მოთხოვნა ხელმძღვანელთა მხრიდან ასევე მატულობს მადამი.
აი ეს შეიძლება მათ არ მოეწონოს. სიჯუტინან გამომდარ შევიდნენ კამაჩი, რითიც გაიფუჭებენ კარიერული წესის პერსპექტივებს. ამიტომ ეს არის მთავარი მათი პრობლემა ამ კვირისად. ცოტა მეტი დიპლომატია, თავდაჭერა და ცოტა სიმთხელე მეტუბედის ხელმძღვანელებთან მიმართებაში. რათა პროფესიონალური კუთხით არ გაიფუჭოს საქმე. სხვა მხრივ, მოდი დავნიშნოთ, რომ შეიძლება მატერიალური მომაგრების კუთხით, შეიძლება ახალი იდეების, პროექტების, ახალ საქმეს ჩართვის კუთხით პერიოდი საკმაოდ კარგია. ამიტომ ნუ გაიფუჭებენ აი ესეთი ზედმეტი სიჯუტი და ზედმეტი კამათისად მიდრეკილებით საკუთარ პროფესიონალურ წინსვლას. რისი, ასე ვთქვათ, ალბათობა ამ კვირაში მაღალია. მერწყულებო, ჩემო კარგებო, რა გითხრათ, ეს კვირაც უნდა მოითვინოთ. თქვენთვის ახლა მთავარია რა? ის, რაც მოიპოვეთ, იმის დაცვა და არა ახლის შექმნა. ახალი ხალფე არ გამბო. ახალი საქმე ორიგინალური იდეები თქვენი. ნაკლებად აქ საზოგადოება ნაკლებად აღიქვავს საინტერესო. თქვენთვის ახლა მთავარია დაიცვათ ის, რაც არის მოპოვებული. ფინანსური მდგომარეობა, ავტორიტეტი, რეპუტაცია, თქვენი სოციალური მდგომარეობა, აქ შეიძლება მოგიხდეთ არაერთი საკითხისადმი, სხვანაირი მიდგომა და დამტკიცება თქვენი დაუშვათ იდეის მართებულობისა, თქვენი პოზიციის მართებულობისა. მთავარი აქ დაიცვათ ის პოზიციები. აი უკვე შემდეგი კვირიდან მოგეცემოთ უკვე საშუალება ნელ-ნელა განახლების საცვლებების შემოტანისა და ამ კვირაში ასევე მოერიდეთ ფინანსურ ხარჯს. ახლა ორ საათს უკვე აღარაფერი ეშველება და ხო 6 დღე დაგჭა კიდე ხო? ხო, მაგრამ საქმე იმაშია, გოდორზე ზუსტად რომ აი ბოლო როცა მოდის კვირა, აქ იცი ძალიან ნიშანმა კუდის მოქნევა. ყველაზე მაგალი სტუნებები აქ არის, ადამიანს უკვე რომ გონია რომ აა დამთავრდა და აი აქ ამომეში ხო წამველა ძუა. აი ძუა აქ მაგას. ევატონა და დაქცე ესე იგი თევზების ზოდიაქო, ჩემო კარგებო, თევზებო, ენერგეტიკულად კარგ დონეზე ხართ. ენერგია გაქვთ, შეგიძლიათ შომის უნარიანობა, ნებისყოფა, მოთმინება, შემოქმედებითი კუთხით გამოავლინოთ კარგი თქვენი მონაცემები. ები თუმცა ყალხოჭა დინებებიც გაქვთ რა არის კოსმოსი გიწყობთ გამოცდას თქვენს თავდაჭერაზე და მოთმინებაზე ხელმძღვანელ პირებთან კოლეგებთან მიმართებაში მათ შეიძლება ცოტა მეტი პრეტენზიულობა ჰქონდეთ თქვენი მოქმედებებისადმი ამიტომ მოგიხდებათ ყველაფრის რაც გასაკეთებელია 5-იანზე გაკეთება მოდი ასე თქვა ძველი თორე ახლა 10-იანზე ამბობენ უკვე თანამედროვე სკოლებში ხო სკოლაზე ჩემ დროს 5-იანი იყო უმოღლესი ნიშანი ხო ხო და აქედან გამომდინარე ესე იგი ცოტა ფრთხილად წინდახედულად დიპლომატიურად ხელმძღვანელ მიმართებაში და კოლეგებთან ცოტა გაატარეთ მათი პრეტენზიები შემდეგ კვირა ეს პრეტენზიები გაქრება თავისთავად ამ კვირაშია დაძაბულობის შექმნის ტენდენცია და ცოტა ყურადღებით საჭესთან ტრაუმაური ტენდენციები მატულობს იმიტომ რომ ჩაფიქრების მომენტი გაქვთ თქვენ ახლა უამრავი შემოქმედებითი იდეები გაქვთ არ ჩაფიქრდეთ ზედმეტად და არ გამოგჩეთ რაიმე მომენტის საჭესთან ახლა ვიყოთ ყურადღებით რომ რაიმე პრობლემა არ შევიქმნათ მივლენებისთვის ეს კვირა არ ორგა თუ მაინდამაინც შემდეგი კვირა სხვა მხრივ პერიოდი მატერიალური მდგომარეობის გამოჯობისების კუთხით ზოგიერთი იდეის რეალიზაციის კუთხით საკმაოდ კარგი და ნორმალურია თან ჯამთელობა თქვენ მივლინებისთვის არ ვარ გადა შვებულებისთვის ხო კარგია ო შვებულება უთარ ყოველთვის კარგია ჩემ ვინმე ვარ სიტყვის მაგამბავზე მომდენო წელი ვეფხვის წელი შემოდის ვეფხვი შემოდის როგორი ვეფხვი ჩემო კარგო მოიცა მე თქვენთან არ ვარ ჩავა და ეს 4 ფერიო გაჩვენეთ 4 ფერიო გაჩვენეთ ფები ძაბები ვეფხვის თვალი იყო ხო აა თქვენთან ფები ფები ესე მე იყო შემდეგ ჯგუფთან იყო ლურჯი და შავი ორი პრევალირებადი ფერია შემდეგი ანუ ლურჯი ფერის ვეფხვია მოდი ესე ვთქვა მაგრამ სხვა ფერებიც გვაქვს უდაო მე წარმოადგენია წინა გადაცემაში იმიტომ რომ რასთავარია სტიქია გვაძლევს ფერს წყლის სტიქიის ვეფხვია არის კიდე სხვა სტიქი შეიძლება ლითონის ვეფხვი იყოს შეიძლება ცეცხლის ვეფხვი ეს არის წყლის სტიქიის ვეფხვის წელიწადი წყალი რასთან მეგობრობს მიწასთან ბატონო მიხეილ მოდით ახლა ქრონიკას დავუთმოთ დრო და შემდეგ გადაცემაში სხვათვის აუბრ ქრონიკის დროში კარგი მადლობა